გამარჯობათ. ამ ვიდეო სერიებში მივახსნე თუ როგორ შეგიძლიათ შექმნათ სტატიკური საიტი დაწყებიდან დასრულებამდე, ანუ რას გულისხმობ. სრულიად ნულიდან რომ დავიწყოთ საიტის შექმნა და დავამთავროთ საიტის ონლაინ შეატვირთვამდე, ანუ როდესაც ონლაინ შეატვირთავთ, უკვე შეიძლება ნებისმიერს ნახვა ამ საიტის. ამაში შედის ასე ვთქვათ ჰოსტინგის და დომენის რეგისტრაცია, ჰოსტინგზე საიტის ატვირთვა და ასე შემდეგ. ამ ყველაფერთან ერთად მიავხსნე ლოკალ ჰოსტსაც. ლოკალ ჰოსტი არის ჰოსტინგის და დომენის გარეშე საიტის ონლაინ გაშვება. ამ შემთხვევაში აუცილებლობას არ წარმოადგენს ეს, მაგრამ WordPress-ის შემთხვევაში, თუ მაგალითად WordPress-ზე ვმუშაობთ ან PHP-ში, აუცილებელია ონლაინში ქონდეს გაშვებული საიტი, რომ შევძლოთ გატესტვა ამ საიტის. ამიტომ უკეთესია თუ ესეც გეცოდინებთ. ასევე მაქვს beginner, ან დამწყები ვიდეო გაკვეთილები და იქ ახსნი დაწურილებით თითოეულ კაცს. აქ უბრალოდ სწრაფად გადავხედავ ყველაფერს, რომ ძალიან ბევრი დრო არ დავკარგოთ. ამ სერიებში გავაკეთებ საიტს ჩემი ასე ვთქვათ ორგანიზაცია basic service-ისთვის და ნაგას დავახალ შექმნი პაპკასა დავიწყოთ საიტის შექმნა. რაც კი ის დავარგვი თქვენ პაპკას, იგი მნიშვნელობა არ აქვს ამას. პაპკის შექმნა თუ შურსკათი გაინტერესებს, არის control shift n პირველი პაპკა css, აქ ჩავურთ css დოკუმენტებს, შემდეგ კი სურათებს აქ შევყრეთ. აუცილებელი არის, მაგრამ იყოს მაინც ყოველ შემთხვევაში js შეიძლება დაგჭირდეს javascript-ისთვის. შემდეგ შევხვდეთ ახალი ნოტბუქი. თუ წერტილი ტექსტს არ აჩვენებს და Windows-ადზე ხართ, view-ში გადავიდეთ ეს მონიშნეთ. თუ Windows 8-ზე ხართ, შედით ფაილში, change file folder search options, გადავიდეთ view-ზე და გაუთიშეთ hide extension for file types. ამას რო გაუთიშებთ და apply okay-ს რო დააჭერთ, გამოაჩენს ტექსტ დოკუმენტს. შემდეგ სახელს რო შევუცვლით, თლიან მონიშნეთ და დაწერთ index HTML, რაც ფორმატ შევუცვლის ტექსტ დოკუმენტს. HTML-ს გადააკეთებს. თუ არ გაქვთ რა თქმა უნდა notepad++, შედით ინტერნეტში, გახდინოთ შევალ. ჩაწერთ პირველ notepad++, პირველი საიტი შედით, დააჭერთ ამას და დაუნლოდოთ. გადმოწერთ პირდაპირ, მაგალითად desktop-ზე ჩიტ გადმოწერეთ და დაინსტალირებთ, ძალიან ადვილია. დაინსტალირების შემდეგ გამოაჩენს მარჯვენა გვერდის და ჯერ შემთხვევაში აქ notepad-ის tabs. შემდეგ უკვე დავიწყოთ მის გაკეთება. პირველ რიგში დავიწყოთ დოკტაიპით. ახს და მოგვიდასენ შოს დოკუმენტის ტიპი HTML, საიტზე ვნოს. HTML, შემდეგ ყველაფერი წერა HTML tag-ში. HTML tag-ში წერა მთავარი ორი ტაგი head და რა თქმა უნდა ყოველი ტაგის გახსნის დროს იხურება head-ში ორი ტაგი. body shore-ის წერება ყველა ტაგი, რაც საიტზე ჩანს, ესე ვთქვი. control s-ის შენახვა, ხშირად ვაჯერ ამას, რომ პროგრესი არ დაიკარგოს ყოველ შემთხვევაში. head shore-ის წერება პირველ title, საიტის სახელი, შემდეგ თავის შევყავთ link tag-ი. ხრებში წერება ადგილმდებარეობა, მაგალითად ამ შემთხვევაში CSS უთითებს CSS დოკუმენტს, ვაკავშირებ ამასთან. CSS დოკუმენტი არ აქვს შექმნილი, მაგრამ შეგვიძლია ჩავწეროთ და მერე შევქმნათ. ეს იქნება CSS დოკუმენტში, აქ CSS პაპკაში დავარქვევ მომულში styles.css. შემდეგ ეს იქნება text css და ეგრევე style sheet. შემდეგ ყოველ შემთხვევაში შევუთოთ meta tag-ი. if
რაც საშუალებას მისცემს ჩვენ საიტს რომ დაინახოს Unicode-ის ყველა ენა. როგორც საერთოდ უნდა ჩინური, თუნდაც ქართული ან სხვადასხვა ტიპის ენები. შემდეგ ეს რეკომენდაცია საფუძვლებია, დავიწყოთ ყვე body tag-ი. Body tag შეიძლება დავუშვით. უმეტესად მე ვალაგებ ხოლმე div tag-ებით, divizis tag-ებით. ID უკვე არის. თითოეული divi რო გამოიყოს ერთმანეთისგან, ID მიეთითება. რეცით შეგვიძლია გავიგოთ რა არის, ასე ვთქვათ, კონკრეტული ტაგი. მაგალითად, ID უფრო გამოიყენება CSS-ში ასარჩევად ამ ტაგების, მაგალითად, თუ გვინდა რომ CSS-ში რა რაღაც ის ფერი შევცვალოთ, ID-ს თუ დავაწერთ მაგალითად header, CSS-ში დავწერთ მოუნიშნეთ hashtag header და იქ მივუწევთ background colors, რაც გვინდა, ფერი ფონის ფერში. და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, ახსენე მოკლე სხვა ვიდეო კუთხეებში, ძალიან არ ჩაუღრო მომდები. ჰედერში ვიყოს მე ნავიგაციაც. შემოგვიგოთ და ჰედერ ნავიგაცია კონტენტი იყოს. HTML 5 ტაგებით შეგიძლიათ გამოიყენოთ, მაგალითად, ჰედერი, დივის მაგიერ პირდაპირ შეგიძლიათ ჰედერი ჩაწეროთ. ფუტერის მაგიერ, ან დივის მაგიერ პირდაპირ რაღაც ფუტერი ვთლიანად. მაგრამ ფუტერი უნდა შეიცვალოს ეს დივის ტაგიც. ახლა ეს ახსნები აქვს იმ ვიდეო გაკვეთილებში. შეიძლება სოციალურ ქსელებით ჩავამატო აქ სადმე. ჰედერი, ჰედერამდე ან ჰედერის შემდეგ. Так, это ещё не работает про. И вот навигация ещё цэрт. Хэштег и другие линки. ესე ვთქვათ, ჩონჩხ შევქმენით, ახლა გავაკეთებ CSS დოკუმენტით. ვაკეთებ ჩავწეროთ CSS. სხვა იმაში ახსენე მოქვს კომენტარი ეს CSS-ში, ესე ვთქვათ, დახრილი ხაზი ვარსკვლავი. შემდეგ ვარსკვლავი დახრილი ხაზის ამათ შორის, რაც ვარსკვლავ შორისაც წერება, არის უბრალოდ კომენტარი. და CSS დოკუმენტზე არ მოხდეს გავლენას, უბრალოდ თვალსაჩინოებისთვის იწერება. და როგორც HTML დოკუმენტში აღნიშნეთ და ვარქოთ CSS. როგორ დაკავშირებულია CSS დოკუმენტი HTML დოკუმენტთან. ეს შეგვიძლია გვერდზე გადმოვიტანოთ უკეთეს ხედვისთვის. ეხლა უკვე ჩონჩხი აწყობილია კლიენტის საიტის. ეხლა უკვე დავიწყებ ახსნას თუ როგორ ხდება საიტის შექმნა. ეს არის HTML დოკუმენტი. საიტის ჩონჩხია. მაგალითისთვის რომ ავიღოთ ნებისმიერი საიტი, თუნდაც ჩემი ერთი საიტი კანტაჯი. ეს არის HTML და CSS-ის გამოყენებით და რამოდენიმე პატარა JavaScript-ი. შეგვიძლია ინსპექტ ავირჩიოთ და მხოლოდ HTML-ი რო იყოს, ეს იქნებოდა ძალიან განსხვავებული. აი CSS დოკუმენტს წავუშლი.
და ნახავთ თუ რამდენად განსხვავებულია საიტი და რამ ხელა რაღაცას ნიშნავს CSS-ის დამუშავება, ესე ვთქვა. ანუ CSS-ს რეგულირდება აბსოლუტურად მთლიანი დიზაინი. HTML არის მხოლოდ ჩონჩხი, მეტი არაფერი. ვიბოთ. შემდეგ მომდის, რა თქმა უნდა, CSS-ი, როგორც აღვსანი. თითოეული დიზაინი რაც იყოს საიტზე. მაგალითად, ის რომ მოუსრულად არ ვითლება, რომ ჩამოსაშალი მენიუროა. ზოგადად მარჯვნივ მარცხნივ და რეგულირებული ყველაფერი ეს ზომაში რომ დიდდება და ასე შემდეგ. ყველაფერი არის CSS-ით გადაკეთებული. და ყველაფერს ალბათ ახალ საიტშიც გამოვიყენებთ. იბადა. შემდეგ ეს უკვე რომ მორჩება, ამას ქვია უკვე სტატიკური საიტი. მაგალითისთვის რომ ავიღოთ სურათებიც, ლოგო. და CSS დოკუმენტი. გვაქვს სამი დოკუმენტი მაგალითად აკეთა. index.html, ერთი სურათი და CSS დოკუმენტი. ეს უკვე, ესე ვთქვათ, ნიშნავს სტატიკურ საიტს. და ეხლა ამას რო გავხსნით, აქ რასაც დავინახოთ, არის ამის მეშვეობით, ესე ვთქვათ, აი ესენი ჩასმარლა. ბოდი შეიძლება თქვა, რომ ასე დავწერთ, ყველაფერი გამოჩნდება. და უკვე ამის ატვირთვა ეს მხოლოდ კომპიუტერში არის შენახული და მხოლოდ ჩვენ ხედავთ. ეს რომ ინტერნეტში გავაზიაროთ, გვჭირდება ინტერნეტში მეხსიერება, რასაც ქვია ჰოსტინგი. ეს შეიძლება იყიდოთ, ანუ უფასო ჰოსტინგი გამოიყენოთ, მაგრამ ყველაზე უკეთ, რა თქმა უნდა, უკეთესია რომ თუ იყიდით, იმიტომ რომ უფასო ჰოსტინგი არის ძალიან არასამდო. ხოლო დომენის შემთხვევაში არსებობს უფასო დომენები, რომელსაც აქვს სიმბოლოში დომენი არ არის უფასო, არის სუბდომენი უფასო. რა განსხვავება დომენისა და სუბდომენის შორის? ავიღოთ რა. მაგალითად ჩვენ საიტს ქვია basic-services.com. ეს არის დომენი. ამის ყიდვის შემთხვევაში შეგვიძლია წელიწადში ერთხელ გადავიხადოთ რაღაც თანხა და ესე ვთქვათ ყოველწლიური გადასახადი. მაგრამ არსებობს ესე ვთქვათ სხვადასხვანაირი სუბდომენები. მაგალითად უფასო free hosting-ი, ნახოთ. Free hosting-ი, free domain-ი. ეს ეტებს გადავხდეთ და მაგალითად ეს. არც მინდა ეს, უბრალოდ არსებული domain-დან. X.com-ი არის ერთ-ერთი კარგი საიტი, საიტების აწყობა შეიძლება პირდაპირ X.com-ზე, მაგრამ თუ გვინდა საიტის, ესე ვთქვათ, დომენი ავირჩიოთ, რომელშიც ფულის გადახდა არ გვინდა, ჩვენ შევგთავაზებს ესეთ რაღაცას. მაგალითად, თუ ჩავწერთ basic services, უნდა მიეწეროს .wix.com. ეს უკვე არის subdomain. wix.com-ი არის დომენი, მთავარი დომენი. ხოლო წერტილის აკეთებს წერია, ეგ არის უკვე subdomain, subdomain, ესე ვთქვათ. ეს ყველა უმეტესად უფასოებია, რა თქმა უნდა ეს, მაგრამ თუ საკუთარი დომენი გექნებოთ, ან unlimited subdomain-ები გექნებოთ. მაგალითად, თუ გვაქვს ჩვენ basic service-ში, შეგვიძლია გავაკეთოთ admin.certilis basic service.g და მან საერთო სხვა საიტი შეგვიძლია აუწეროს hosting-ის სანამდეც გვეყოფა. ასე შემდეგ, ნებისმიერი ესე ვთქვათ subdomain-ის დამატება შეგვიძლია უმეტესად unlimited-ო ეს და დიდი ლიმიტი არ აქვს მას. იბოთან გავარკვეთ რა არის დომენი. ჰოსტინგი უკვე ამ შემთხვევაში self explanatory-ა, რაც ნიშნავს, რომ ჰოსტინგი ნიშნავს ინტერნეტში მეხსიერებას, მეწარაფერს. ანუ ერთ ადამიანმა რომ დახოს შენი ესე თქვა საიტი, უნდა იყოს ინტერნეტში ის განთავსებული, რა თქმა უნდა, შენ კომპიუტერში ვერავინ არ შემოდა, ვერ ნახავს. თუ ეს კომპიუტერი ქსელთან არის დაკავშირებული და სპეციალურად არ აზიარებ საკუთარ მეხსიერებას როგორც ჰოსტინგი ის. ეს უკვე სხვა საკითხია. მაგრამ ამ შემთხვევაში ინტერნეტში არსებობს ბევრი პროვაიდერი, რომელიც გთავაზობს ჰოსტინგს. მე ვიყენებ ქართულ ჰოსტინგზე სერვერს, ხოლო უცხოურზე ჰოსტგატორს. სერვერზე როგორც დომენის ყიდვა შეგიძლიათ, ასევე ჰოსტინგის ყიდვა შეგიძლიათ, ძალიან იაფასებშია. დაახლოებით 90 ლარია წელიწადში. 1 გიგაბაიტიანი.
სტატიკურ საიტზე ძალიან ნაკლებადაა საჭირო 1 გიგაბაიტზე მეტი, ესე ვთქვა. კი ბატონო, ეს ყველაფერი გავარკვიეთ. პირველი ვიდეო გაკეთების ის მქონდა საკმარისია. თუ რაიმე კითხვა გაქვთ და კომენტარეთ. მსგავსი რაღაცები უმეტესად ახსნილი მოგწონა ვიდეო გაკეთებში, მაგრამ შევეცდე მაინც რომ ყველაფერი გადავიმეორო, ესე ვთქვა, რომ ვინმე თუ დავჭერთ. ასე ის თუ ისე გარკვეული, მაგრამ კარგად არის ის ჯერ. უფრო გაუჩნდება ამ ვიდეოების ყურების შემდეგ. სკილში ეს ცოდნა. დიდი მადლობა ყურადღებისთვის და მომავალ შეხვედრამდე. თუ დაგიხმარეთ ეს ყველაფერი, გამოიწერეთ არხი, მოიწონეთ ვიდეო.